Ცოტახნის წინ დასრულდა პარლამენტში შინაურ ბინადარ ცხოველთა შესახებ კანონპროექტის საჯარო პრეზენტაცია. Მას როგორც უმრავლესობისა და ოპოზიციის წევრები, ისე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Მათ შესაძლებლობა ჰქონდათ კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორისთვის, მაია ბითაძისთვის კითხვები დაესვათ. Რა საკითხები დაინტერესდნენ ცხოველთა უფლებებზე მომუშავე არასამთავრობოები და რა მიმართულებით ჰქონდათ მათ შენიშვნები? Დეტალები თამარ ნადარეიშვილი გვერდება საკანონმდებლო ორგანოდან. თამარ, გისმენთ. Parlamentul și nauri binadari tschovelebi șesaheb canon proiecti sajero prezentația dahlovit orsadze metihnis galma lobași mim dinare obda tavat canon proiecti șesaheb damstre sazogadobas detaluri informația canon proiecti ertertma inițiatorma da parlamentul sa garemos dațuis comitetis tamșdomare maia bitadzem miat odari șem dgumat zucoe arasam torbo organizație vzda da interesa pupirep sașorba condat mat tuis sa intereso kithobze daesuat kithobi daesuat maia bitadzis tuis da miego მისგან ამომწურავი პასუხები ასევე გაიჟღერებინათ შენიშვნები, რაც ჰქონდათ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით. Შენიშვნები და კითხვები საკმაოდ მრავალფეროვანი იყო, ის ძირითადად შეეხებოდა აკრძალვას შინაური ცხოველების შეყვანის სხვადასხვა დაწესებულებებში, მათ შორის მრავალბინიან საცხოვრებელ კორპუსის ბინებში, სამზე მეტი შინაური ცხოველის ყოლის აკრძალვას. მათი ნაწილი ითხოვდა, რომ გადახედილი იყო აღნიშნული საკითხი და გაზრდილი იყო შინაური ცხოველის ფლობის რაოდენობაც. ამასთანავე კითხვები შეეხებოდა ასევე ევთანაზიის საკითხსაც, თუმცა მაია ბითაძემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ თუ ევროპის ქვეყნებში მიღებულია კანონი, რომ იმ შემთხვევაში, თუ ერთი წლის განმავლობაში ცხოველს არ გამოუჩნდება პატრონი, ხდება აღნიშნული ცხოველის ევთანაზია, აღნიშნული ჩანაწერი ქართულ კანონპროექტში არ არის გათვალისწინებული. ამასთანავე კითხვები იყო თავშესაფართან დაკავშირებითაც, რომლის მიხედვით კერძო თავშესაფარი ვალდებულია და რეგისტრიროს საშენი, რასაც ისინი ეწინააღმდეგებიან და აღნიშნული საკითხის გადახედვასაც ითხოვენ. საერთო ჯამში კი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ასევე დაინტერესებული პირები აცხადებენ, რომ ის, რომ აღნიშნული კანონპროექტი, რომელიც შინაურ ცხოველებს დაიცავს, მიღებულია ის უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა შენიშვნები საკმაოდ აქვთ და მათ იმედი აქვთ, რომ უახლოეს დღეებში განხილვების პროცესში აღნიშნული შენიშვნები გათვალისწინებული იქნება. Ჩვენ ვიცავთ რა ცხოველის უფლებებს, თითოეული ადამიანის უფლებას ვიცავთ და ზოგადად საზოგადოების. რაც შეეხება კანონპროექტის კუთხით, მაქვს ძალიან კარგი მოლოდინები იმისა, რომ მოლოდინი იმის, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდებით ქვეყნად, სადაც მიუკვლევადი ძაღლი ქუჩაში და ფისო არ გვეყოლება. ჩვენ ვიცხოვრებთ ცივილურად და ამას მე ვაკეთებ უკვე როგორც ცხოველების უფლებების დამცველი იმ კუთხიდან მხედავ, რომ მე არ მინდა მიუსაფარი გაუბედურებული, გატანჯული მხედავდე აი ამ ქუჩამდე. მათ უხდებათ ქუჩაში ცხოვრება, ლუკმაპურისთვის ბრძოლა და უამრავი მოძულე ადამიანთან გამკლავება და ნათელი მაგალითი იყო დღევანდელი ერთ-ერთი მამაკაცის, მე მომივიდა ცოტა ცხარემასთან საუბარი და ასე შემდეგ. რაც შეეხება კანონპროექტს, მე ვთვლი, რომ ძალიან რთული პროცესია, ძალიან რთული საკითხია. ბავშვებსაც აქვთ პირებს, რომლებიც არიან ცხოველთა დამცველები, ცხოველთა მოყვარულები, რომლებსაც ვეწინააღმდეგებით, რა თქმა უნდა, ჩვენ თვითონ საშენებს და ამ დროს ვარეგისტრირებთ თავშესაფარში საშენს და მე რო ვყედით ამ ცხოველებს. ნუ ეს წარმოუდგენელი რამ არის ჩატარილი თვითონ ამ კანონში. თუ ჩვენ ავიღებთ იმ ორიენტაციას, რომ ავაშენოთ თავშესაფარი, მუდმივად იყოს ცხოველები, მუდმივი მოდინება იყოს ქუჩაში უპატრონო ცხოველების და პრობლემების, მაშინ ეს პრობლემა თვითონ არ მოგვარებულა, ხო გამიგეთ? Unda moftes problemis mogvareba ძალიან კარგი კანონმდებლობით მომზადება 2-3 წლის განმავლობაში 2-3 წლის განმავლობაში შემდეგ კასტრაცია, სტერილიზაცია, ვაქცინაცია, რაოდენობრივი შეზღუდვა ჰუმანური გზით და დაახლოებით შედეგ ჩვენ მივიღებთ, თუ ყველაფერი სწორი იქნება, 7-8 წლის შემდეგ. კანონპროექტის საჯარო პრეზენტაციას პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილიც ესწრებოდა. მან თავის სიტყვით გამოსვლისას კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული დარგის დარეგულირება მოხდეს და აღნიშნა, რომ ამით მოხდება არამარტო მეპატრონების, არამედ თავად შინაური ცხოველების უფლებების დაცვა. დღის ბოლო და საერთოდ პრეზენტაცია სიტყვა პასუხის რეჟიმის დასრულების შემდგომ კომიტეტის თავმჯდომარემ, გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ მაია ბითაძემაც
Shia Pasa, Misit Kmitsa, constructul regimului dinare, dialogi, da interesul Pirepsa, da Sevi, arasantor organizație, Anumat Gleb Shoris, Misikan Martevit, sa mod Buri sa interesul Shenishnaik, Omirabuli, Romata Gaziare, bat Misit Mita Utsile, Blat Mohteba, Tumtaman Mutsoda, da interesul Pirepsa, Romiat, Odas Comitet, Shenishnebiu, Kot Erilobiti, Sahit, Manki Devertel, Hazika Usuagnișul, Kano Project, Misnul Bazda Agnișnarum, Ezirita Dada, Valdebule Bebsa, Aceus, Shinauri Schaule, Bismi Patronoeps, Rom Armuhtes, Mati Gagdeba, Sahle Bidan, da Armiat Ovon, Rizgamut, Jarime Bisakma, Odaris, Gazardilda, Meorim Hriv, Kidevertel, Daichmareba, Imaširom, Rogor Shinauri, Asebe Miusa, Parit Schaule, Bis, Registracija Mohtes, Irtian Sistemaši. Camutul Nateliari, sul Oritvistin, de când ești și Hoșem Hlor, de sat Bauši, Takmina, Tetma Miusa Parma Zagma, Šemdek, Ambauši Zebina Gahta Sačiro, Sabenirot Mijakles Ambauš, Atsa Čautar Dada, Aseti Riskevi, de sat Hrebi Masacta. Pe ore, Atkma Unda Aristavat, Miusa Parma Zaglebi, Romelic, Čeni, Gulistke Vilija, Mitovno, Zaglistus, Kuča Aris, Bunebrevi Garemo. Misi Bunebrevi Garemo, Aris, Rogor Sadamianistus, Aris. Ojahi, da, masat sustat ise večeri deba is sitpo adamianiskan, rogor chirdeba adamians. Is ar aris veluri bunebis natseli. Es gamotsveva aris rogor adamianistvis, aseve tavat miusafari tskhovelebistvisats, romlistvisats es qovaldgiuri valkorotsia tsamebats aris, odesats mat uzev sakutar gadarchenaze. Zrunva ise ro amistvis sararian shekhnilebi ase tvka da matvis bunebrevi garemo. Ჩვენ ვფიქრობთ გავართ ერთ მხარეს, ეს არის ცხოველების უფლებები და ადამიანის უფლებები და ის რომ ადამიანებმა არ დავარღვიოთ ცხოველების უფლებები. Და დღეს თუ ჩვენ გვაქვს კიდე ერთხელ ხაზგაუსვით, თუ ჩვენ გვაქვს ეს გამოწვევა, ეს არის ჩვენი ადამიანების ბრალი, ამიტომ ჩვენვე ადამიანებმა ჩვენი ქცევა უნდა დავარეგულიროთ ისე, რომ არ შეუქმნათ პრობლემა საკუთარ თავს და საკუთარ შვილებს. Da, așa ucnați problema, ce-i galimost. Șehvadris dros, gamuit cu asta, acum au ca interes o șenișnubi, tehnicuri tu asa zrisit, bună brevia, romosta, uraule sobe, ce-i galimitul istinept, da, asa ved, romosta, șehvadraze, hazgasmitit cu asta, mačoris, da, asta se zgadobi, spridan, rom istru ajutaji, simulacie bi, da, ganzerahim steloba, emisaro, procesi da azian, on canoni smirebis, mačoris, tuilis gapcelebis, kotrit rasat. Masiuri eutanazii și mogeba cuia, cu zaglebis, cu ceași gaglis, provocire, ba cuia, trebuie să hodrează cu alapes, pasuhi gaeca, da, cu alapes, carga ta vinia, hetro, am canon, nu-i tavari mizania, roșe, ikna sistema romului, tați me patrone imar, teba, romul mat arunda ga, to zagle, cu ceași, holo, mică trebuie să hodrează maximal rot in dai zrunos, registrie bulo, mică trebuie să hodrează, sahem cipa, manam de sanam, cuen, arșe, oprotiset sistemas, sadat zagle, cu ceași, arari gagde buli, itangeba, tschovelita, itangeba, asem tu aseve adamianic, romul sa celeba eșinu de samzarus. Shinauri binadarit schovelebis shesakheb kanon proektis sakomiteto ganxeuebi momovali kuridan chanishnuli kholo sakitkhis pirveli mosmena ukve 26 februals a dagegmili. Kmadlob Tamar Tamar Nadareshvili saubrobda pirdapir etershi.